მოგესალმებით, დღეს პარასკევია, საღამოს ხრის ნახევარი და ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ток-შოუ დიალოგი ნატო მეგუთნიშვილთან ერთად. გასულ კვირას ახალი მემარჯვენეების თელავის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ ნიკოლოზ ვარდოშვილმა განცხადება გააკეთა და ადგილობრივი მოსახლეობისთვის ბუნებრივი აირის მიწოდების კაბალური პირობები გააპროტესტა. დღეს ბატონ ნიკოლოზო, ჩვენი სტუმარია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიალოგი პირდაპირ ეთერში მიმდინარეობს, რაც იმას ნიშნავს, რომ გადაცემის მსვლელობის დროს თქვენთვის საინტერესო შეკითხვები შეგიძლიათ დაგუკავშირდეთ სტუდიაში ტელეფონის ნომერზე 27 61 60. ბატონ ნიკოლოზ, რა გახდა თქვენი პროტესტის მიზეზი? მოგესალმებით, მივესალმებით ალე მაყურებელს. Ну, წლების განმავლობაში ჩვენ ტელევიზიიდან ხშირად გვესმოდა ასეთი ფრაზა, რომ გაზი ყველა სოფელს და უნდა მომხდარიყო საქართველოს რაიონებში ყველა სოფლის გაზიფიცირება და ამას ხშირად იძახდა საქართველოს პრეზიდენტი. Да, რომ რეალობას რომ უყურებთ, სულ სხვა სიტუაციაა, ხომ? ძალიან ბევრი სოფელი დარჩენილია ბუნებრივი აირის გარეშე ახლა. Და როგორც იქნა თვითონ პრეზიდენტმაც ფოთის მოსახლეობასთან შეხვედრისას აღიარა, რომ ამ ხრივ ძალიან დიდი ჩავარდნებია და გამოხატა ერთგვარი თანაგრძნობა ამ საკითხის მიმართ და ახლა თანაგრძნობა რომ არ უშველის ამ საკითხს და სოფლების გაზიფიცირებას და ამისათვის თანადგომაც საჭიროა, ამაზე არ უნდა ვიდაოთ და თელავის სოფლების მაგალითზე რომ ვისაუბროთ, ხალბატონო, სოფლების 80%-ზე ანუ კონკრეტულად რა პრეტენზიები ქონდა? მეტი არ არის გაზიფიცირებული. ეხლა თუ რომელიმე სოფელში მიყვანილია ბუნებრივი აირი, ეს არის მიყვანილი სოფლის ტრასაზე, სოფლის ცენტრში და იქიდანაც კი ადამიანებს ამის შეყვანა, ანუ მონტაჟის გადასახადი, ანუ რო შეიყვანონ, უძდება ძალიან ძვირია, საუბარია 600 ლარზე და ხშირ შემთხვევაში მეტზე. როდესაც მრიცხვლის რეალური საბაზრო ფასი გახლავთ 120 ლარი, მაგრამ აბონენტს არ აქვს უფლება იყიდოს ელიავას ბაზრობაზე ეს მრიცხველი და ეს დააყენოს. გაზმომარაგების კომპანია ეუბნება, რომ მათგან უნდა იყიდოს იგივე. რატომ მრიცხველებში რა პრობლემაა თქვენისათვის? ის პრობლემაა, რომ იგივე მრიცხველს, ზუსტად იგივე მრიცხველს ეს გაზმომარაგების კომპანია ყიდის ორმაგ ფასად და ეხლა მოგეხსენებათ ამის დამონტაჟება ვიღაც-ვიღაცების ინტერესში შედის. და სოფლის განაპირა უბნებზე აღარ ულაპარაკობ, სოფლის საზღვრებზე, სადაც საერთოდ არ არის მიყვანილი გაზი, იქეუბნებიან მოსახლეობას, რომ თვითონ თავიანთი ხარჯით უნდა შეიყვანონ ეს, ანუ გააკეთონ სოფლის პერიფერიებშიც, თავიანთი ხარჯით უნდა გასიონ და მიიყვანონ ეს ბუნებრივი აირი. რაც შეეხება კაბალურ პირობებს, ბუნებრივი აირის მიწოდების, რა შეგამოიხატება, ანუ გადასახადია უფრო მეტი თუ რას გულის? რა თქმა უნდა, ტარიფი არის თელავში ძალიან მაღალი, 53 თეთრი, ნუ ამაზე არ მისაუბრია გუშინ, მაგრამ ეხლა გეტყვით, რომ ესეც გაუგებარია, რატომ არის სხვადასხვა? ნუ სხვადასხვა რაიონებში სხვადასხვა ფასია და ეხლა რა კრიტერიუმით საზღვრავენ ამას, გაუგებარია. ეხლა თელავში რა მეტი შემოსავალი აქვს ხალხს? ანუ თელავში სხვა რაიონებთან შედარებით უფრო მაღალი, სხვა რაიონებთან შედარებით მაღალი ფასია. ეხლა კიდევ გუშინ იყო საუბარი იმაზე, რომ 40 ლარიანი ჯარიმა, ანუ თვის 15 რიცხვში თუ აბონენტმა არ დაფარა გაზის დავალიანება, ის ჯარიმდება 40 ლარით. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ პენსიონერი, რომელიც მომავალი თვის პირველ რიცხვში იღებს პენსიას, ხო ვიცით, რომ პირველ რიცხვშია პენსია და ხშირ შემთხვევაში საბიუჯეტო ორგანიზაციებში ცხელფასიც პირველ რიცხვს. ვერ დაფარა დავალიანება, ამის გამო იმ პენსიონერს, ყველაზე გაჭირვებულ ფენას დღეს ჩვენი საზოგადოების, ვაგდებთ უარეს სიდუხჭირეში. და თქვენ კონკრეტულად ჩვენ შევთავაზეთ ამ გაზმომარაგების კომპანიას, რომ მონტაჟის საფასური დადგინდეს, ანუ რეალურთან მიახლოებული, იმიტომ რომ ამდენი ნამდვილად არ ჯდება, არც მილებს აქვს ამ ხელაფასი და არც მრიცხველს და არც სხვა დანარჩენ იმას, რაც ჭირდება ამის მონტაჟისათვის, დადგინდეს რეალური ფასი და მოხდეს ეს განვადებით. Ну, ამაზე გუშინ პრეზიდენტიც საუბრობდა, მე უყურა და ჩემთვის ცოტა გასაოცარი იყო, რაღაც დაემთხვა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ განცხადებას? არა, მე ჩემი ზოგიერთი ადგილობრივი კოლეგისგან განსხვავებით, მადლობა ღმერთს, არ მჭირს ესეთი განდიდების მანია, რომ თქვა, რომ ეხლა პრეზიდენტმა მე რა ხან თქვი, იმიტომ გააკეთა მეთქი და დაგვეთანხმა. Ну, ასეთი სიტუაცია იყო, როდესაც ჩვენ ამას ეხლა სოფელ-სოფელ როდესაც დავდიოდით,
სხვა პარტიებისგან განსხვავებით, ჩვენ ნახეთ იმ სოფლებში ახლა ტყუილად არ გვივლია და იქ იმისთვის არ გვივლია, რომ ტელევიზიას გაეშუქებინა, რომ ჩვენ მოსახლეობას ხვდებოდით. ჩვენ რომ ხვდებოდით მოსახლეობას, გამოიკვეთა ეს პრობლემა მკაფიოდ და ნათლად და ამასთან დაკავშირებით ერთი კვირის წინ ლევან კალანდაძემ, ახალი მემარჯვენეების ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა, გამართა თბილისში პრესკონფერენცია. Და ახლა პრეზიდენტი რომ წამოვიდა ამაზე, ეს დადებითი ფაქტი არ არის უარყოფითი. ახლა მოგეხსენებათ, ჩვენ დავიწყეთ მემარჯვენეებმა სოფელ-სოფელ სიარული მოსახლეობასთან შეხვედრა, ესევე ნაციონალურმა მოძრაობამ და ყველა პარტიამ მოგბაძა. არ არის ეს ცუდი ფაქტი. ჩვენ დავიწყეთ საუბარი, რომ იყო საჭირო სოფლების მაღალი სიჩქარის ინტერნეტის, მაღალი ხარისხის ინტერნეტით აღჭურვა, ასე ვთქვათ, გამოვიდა პრეზიდენტი. Ну, მოგბაძონ, კი ბატონო, დაგვეთანხმონ, არ არის საუცილებელი. სხვა პარტიების წარმომადგენლებიც ხდებიან, ხო, მოსახლეობა. სხვა პარტიების წარმომადგენლები ხდებიან წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ეს შედის აქტიურ ფაზაში და ისინი ხდებიან, ასე ვთქვათ, ძალიან ცირე ნაწილს და ჩვენ საქართველოს სოფლების 80% ფაქტიურად მოვლილი გვაქვს. თქვენ გაზიფიცირების პრობლემის შესახებ როგორც აღნიშნეთ, სოფლების მოსახლეობა გამოიკითხეთ. ყველაზე მწვავედ რომელ სოფლებში დგას ეს პრობლემა? ყველაზე მწვავედ თელავის რაიონის მაგალითზე, რომ ვთქვათ, ეს არის ნაფარეულის მიმართულება, იქით ეგრეთ წოდებული გაღმა სოფლები, იმიტომ რომ იქ საერთოდ არ არის გაზიფიცირება. ეხლა სადაც აქ არის, მაგალითად იყალთოში თუ არ ვწდები, ნუ იძახიან რომ გაზიფიცირებულია, მაგრამ თუ არ ვწდები, სულ 8 აბონენტი უნდა ყავდეს ვისოლ გაზს და ამისთვის საჭიროა ის, რაც თქვი, რომ განვადებით. და თვითონ გუშინ მიპასუხა მე ვისოლ გაზის მარკეტინგის მენეჯერმა და დამეთანხმა და გამოთქვა მზადყოფნა ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი წამოვლენ ამაზე და განვადებით დაუმონტაჟებენ მოსახლეობას ამას და ეს მისასალმებელი და თავისთავად დადებითი ფაქტია. და ზარია ეთერში, მივესალმები ტელემაყურებელს, გთხოვთ ასვა შეკითხვა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ხალხო, ახლა ახსენეთ კენა გაზის გადასახადზე. ჩვენ პენსიონერები ვიღებთ პენსიას 15-16 რიცხვში. დიახ. 15-ამდე უნდა გადავიხადოს გადასახადი, რომელიც საშუალებას მაშინ არ აქვს. იქნებს გააკეთონ ისე, რომ 17-18-ში 20-ამდე მოგცემ. ის სწორედ მაგაზე საუბრობდი, კი. არა, 40 მანეთი ლარი სადაგვარს რომ გადავიხადოს ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. კი, ნუ ზუსტად ამაზე ვისაუბრეთ, ეთყობა ბატონი საუბრის დასაწყისში არ გვისმენდა. სწორედ ეს 40 ლარიანი ჯარიმა გუშინ მე მივმართე მარეგულირებელს, რომ ჩაერიოს ამაში, იმიტომ რომ ვისოლი ჩვენს რაიონში გახლავთ მონოპოლისტი და არ აქვს სხვას, ანუ არჩევანის უფლება, რომ გააუქმებინონ ეს ჯარიმა, იმიტომ რომ ეს არის ყოვლად უკანონო, ჯერ ამ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, იმიტომ რომ 20 ლარი იყო და გაურმაგდა. Ну, ფას ამ შემთხვევაში იურიდიული თვალსაზრისით არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის უკანონო შემოსავალი, იმიტომ რომ ხელშეკრულებაც არ აქვს დადებული მოსახლეობასთან, აბონენტებთან, სადაც წერია რომ 15 რიცხვში გადაუხდელობის გამო უნდა დაჯარიმდნენ ისინი და სწორედ ეგ თქვი ეს პენსიონერია ბატონიც, რომ ძალიან ძნელია იმ ადამიანებისთვის, ვისაც შემო სავალი აქვს თვის პირველ რიცხვში, რომ 15 რიცხვში გადაიხადონ აღნიშნული გადასახადი. ბატონ ნიკოლოზ, თქვენი საუბარი ცალმხრივი რომ არ ყოფილიყო, ჩვენ დღეს ჩავწერეთ ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას გაზის დისტრიბუციის თელავის სერვის ცენტრის უფროსი ბატონი დავით ჯერმიზაშვილი და ახლა მის კომენტარს ნახოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ თქვენ მოგისმენთ. როგორ არა მაგ მეთ კომენტარის გაკეთება ჩემგან ნამდვილად უხერხული არის, რომ ხალხმა იცის ეს როგორც არის და რა ხდება. ჩვენ მინიმალური კი არ, უბრალოდ განვადების პირობებში 280 ლარში ვახდებთ მონტაჟის ღირებულების გადახდინებას, ანუ მრიცხველის დაყენებას და გაზიფიცირებას. და წელს ვარაუდობთ, რომ 3000 აბონენტამდე კიდე უნდა შემოვიმატოთ აბონენტები. რა შეიძლება ერთ დღეს გითხარით ისე რომ ქვითაზე მეორე მხარეს მითითებული ის ხუთდღიანი ვადა, რომელიც ითვალისწინებს აყენებს აბონენტს ინფორმირებულს, რომ იგი უნდა ვალდებული არის რომ მართლაც უკვე გადაიხადოს თავისი დამწვარი გაზის ღირებულება. მაშასე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ბატონ ნიკოლოზს. არის განვადებაო?
ეს მოიმატეთ 3000 აბონენტს. კი, ამასთან დაკავშირებით თქვენს იგივე სოფლებში მოსახლეობას ზოგჯერ ეუბნებიან, რომ განვადება იქნება მრიცხველზე და ანუ მონტაჟის და ასე ვთქვათ, მუშის საფასური მაინც უნდა გადაიხადონ წინასწარ. Ну, ეს გაუგებარია ხოლმე, როდესაც თქვა 200 რაღაც ლარზე იყო საუბარი, როდესაც გაზმომარაგების ხელმძღვანელმა ისაუბრა 275 ლარი არ ღირს მრიცხველი. მრიცხველის რეალური საბაზრო ფასი შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს მიბრძანდეს ელიავას ბაზრობაზე და ნახავს იგივე მრიცხველს, რომელიც არაფრით არ განსხვავდება ამათ მრიცხველისგან, ღირს 120 ლარი. და ეს ფასი არის შეგნებულად გაბერილი. მე ისევ ვიმეორებ, ძალიან კარგია გუშინ მიპასუხა ვისოლის მარკეტინგის მენეჯერმა, რომ ეს დაწყებულია და მუშაობენ ამაზე და გააკეთებენ განვადებას. მე ამას მივესალმები მხოლოდ და მხოლოდ. და რაც შეეხება აი ამ 40 ლარიან ჯარიმას, ეს არის გასაუქმებელი, იმიტომ რომ არც ერთ რაიონში, მე მოვიკითხე სხვადასხვა რაიონებში, თელავის გარდა არ არის. ეხლა არის რაიონები. რითი დაგისაბუთ ეს, ბანო ნიკოლოზ, თუ დაინტერესდით, რატომ არის თელავში უფრო მაღალი? Ну, მე არ მქონია საუბარი გაზმომარაგების კომპანიის ხელმძღვანელთან, ახლა ვისი კომენტარიც იყო, იმიტომ მე გავაკეთე გუშინ ამასთან დაკავშირებით განცხადება. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ. ეს ტარიფი რა კრიტერიუმებით განისაზღვრება, ძალიან საინტერესოა. Ну, თელავი საერთოდ ჩემთვის ძალიან ბევრი რამე ახოლმე გაუგებარი, იმიტომ რომ თუ რაიმე საპილოტე უნდა გააკეთო ნებისმიერ სფეროში, ეს იწყება თელავიდან და ხშირ შემთხვევაში რაღაც გული მწყდება ხოლმე, რომ რაღაც საცდელი ობიექტები ვითავართ თელაველები და ნუ წარმოუდგენელია. ამაზე მე ვერ გიპასუხებთ, რატომ არის. ეხლა თუნდაც იმით დავიწყოთ, რომ აი ეს სოციალურად დაუცველი ფენების ქულები, ანუ სხვადასხვა რეგიონებში სხვადასხვა ასე ვთქვათ რაოდენობით იყო და იმის მიხედვით ინიშნებოდა. ბანო ნიკოლოზ, თქვენ საუბრობთ ბრიცხველებზე და თქვენი განცხადებიდან გამომდინარე, თუ არის კორუფციული ნიშნები იმასთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ ბაზრობაზე გაცილებით ნაკლები ღირებულება აქვს ბრიცხელს, ვიდრე ამას თავაზობს ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯია, თუ მიმართეთ სასამართლოს? კორუფციული მე რომ ახლა თქვა, რომ იქ კორუფცია, ძალიან ხმამაღალი განცხადება იქნება ეს ჩემგან და რაღაც არაკომპეტენტური ვიქნები. აქ არის საუბარი იმაზე, რომ რეალურად ვისოლს და გაზმომარაგების კომპანიას და საერთოდ ნებისმიერ სფეროში, როდესაც კონკურენტი არ ყავს კერძო კომპანიას, აი ხომ არ ყავს კონკურენტი ჩვენს რაიონში, ერთადერთი გაზის მიმწოდებელი გახლავთ ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯია, ხო? აი ამიტომ, როდესაც ის მონოპოლისტია, მას შეუძლია თავისი მრიცხველია და რაფასაც უნდა დაადებს, ხო? ეხლა მარკეტინგული თვალსაზრისით, მაგრამ სწორედ იმისთვის არსებობს მარეგულირებელი კომისია, რომ ეს დაარეგულიროს, როდესაც მონოპოლისტია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობით მონოპოლია აკრძალულია. მე მინდაქვე ტელემაყურებლებს შევახსენო, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ და თქვენთვის საინტერესო შეკითხვებით გადაცემის მსვლელობის დროს შეგიძლია დაგვკავშირდეთ სტუდიაში ტელეფონის ნომერზე 27 61 60. ბატონო ნიკოლოზ, რამდენად მაღალი ტარიფებია თელავში? ამაზე ჩვენ გამოკითხვა ჩავატარეთ თელავის მოსახლეობის და ამ გამოკითხვას ახლა ნახავთ პირდაპირ ეთერში. როგორ არა მაქვს შულო სულ იმისა, რომ ტარიფი იყოს დაბალი, თავისთავად ცხადია და ნუ ახლა ვიხდი, მე მცირე როცხოვანი ოჯახი ვარ და ვიხდი 8 ლარს, 7 ლარს, აი ესე და უფრო დაბალი რო გადავეხადო უკეთესი. პენსიონერი ვარ, მეუღლეც მეც და მე იმის საშუალება არ მაქვს და უშოთ ხელგასწვდილად ვიხმარო გაზი. გაზი არა გვაქვს შულო გამოყვანილი, ისე ვართ. რო გვიჭრის და ვერ გამოვიყვანეთ. თუ კი მექნება გამოყვანილი, რატო არ გადავეხდი შულო? აბა რისთვისა? ისე მუქთად ვინ მომცემს გაზს, მაგრამ იმის საშუალება არა მაქვს რომ გამოვიყვანო და სოჩიკია თუ რა დავაყენო. არა, ისე ვართ. პატარა ბალონი მაქვს, იმას ავხმარო. რა თქმა უნდა, ძვირია გაზის გადასახადი, რა თქმა უნდა, გვინდა შემცირება. ამ გაუსაძლის ფონზე, სოციალური გაჭირვების ფონზე ამ ხელა გადასახადი არის ძალიან დამათრგუნელი. ახლობებით ვიხდი თიურა 15-დან 20 ლარამდე. აუცილებლად შეზღუდი, რა თქმა უნდა. ნაკლები რაფაციანი რო იყოს, ალბათ ორჯერ სამჯერ მეც. არა, ჩემთვის არ არის მაღალი. გააჩნი არა დროს სეზონურად. ზაფხულში უფრო მეც, ზამთარში არა იმდენს. გაზი არა მაგ გამოყანილი შვილი, იმიტომ რომ ვერ შევძელი და ვერ გამოიყვანი. აბა რა? აბა როგორ არა? ეკონომიურად რო ბევრი არ გადავიხადოთ. ყველაფერზე ეკონომიას ვაკეთებთ.
შეზღუდვით ნამდვილად ვერ იხმარ, როცა გჭირდება შეზღუდვით ვერ იხმარ, ნორმალურად. ეხლა რა თქმა უნდა არის სეზონი ზამთრის მარაგისთვის მოსამზადებლად და რა თქმა უნდა მეტი იხარჯება და ამასთან გადასახადიც მეტია, კი. საკმაოდ ძვირია და როგორ არ მინდა რომ დაიკლოს. რა თქმა უნდა ყველას უნდა რომ დაიკლოს. თანაბრად ვიხდით სეზონების მიხედვით. არ აქვს სეზონს მნიშვნელობა. მე დაკმაყოფილი ვარ გადასახადით. დაახლოებით 6 ლარი, 7 ლარი. კი, ეკონომიურად. გააჩნია როდის ზამთარში უფრო ძვირს და ეხლა რა თქმა უნდა პენსიონერისთვის და დაბალი ხელფასზე როცა მუშაობს ადამიანი იმათვის ძალიან ძვირია რა თქმა უნდა როგორ არ მინდა ვის არ უნდა რომ დაიწიოს რომ ზამთარში ამდენი ტყე არ გაიჩეხოს და ამდენი ყველა ადამიანი გადავიდეს გაზზე რა ვიცი მაშასი ამ გამოკითხვის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდები და ბატონ ნიკოლოზ რა კომენტარს გაუკეთებდეთ იმას რაც ნახეთ და მოისმინეთ როგორია მოსახლეობის განწყობა და რამდენი იდენტურია თქვენი ამ საკითხზე ფაქტიურად ერთსულოვანია და ძალიან კარგი მეთქი ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მაღალი ტარიფია და ეს როგორ უნდა გაგიხარდეს ნუ ტარიფიც შესაძლებელია და აი მე გამოვთქვა მზადყოფნას იგივე თელა გაზის თუ ვისოლ გაზის როგორც ქვია ახლა ხელმძღვანელი საუბრობს ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯი ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას ხელმძღვანელთან მზად ვარ შევხდე ნუ ყოველგვარი კამერების გარეშე თუ ამის უხერხულობა მასთან და ვესაუბრო იმაზე თუ რა მოუხერხოთ და როგორ გავაუქმოთ ეს 40 ლარიანი ჯარიმა რომელიც ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით არის ყოველდ უკანონო ამ თემაზე საუბარი ერთგვარად რომ შევაჯეროთ, შევაჯამოთ, კონკრეტულად როგორია თქვენი, ასე ვთქვათ, გზავნილი, თუნდაც ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას მიმართ და გამოსავალს როგორ ხედავთ, რომ ჩამოვაყალიბოთ ოქტომბრივად, რა უნდა შეიცვალოს და როგორ? იცით რა არის, ქალბატონო, ჯერ პირველ რიგში ვიტყვი მათთვის, ვისთვისაც ეს თემა ნაკლებად მნიშვნელოვანია და ზოგიერთებს უკვე მოეჩვენათ გუშინდელი ბრიფინგის შემდეგ რომ რა დროს გაზია ქვეყანაში ეს სიტუაცია და რაღაცა და დაიწყებენ ამაზე ქილიქს. რომელ ბრიფინგს გულისხმობ? გუშინდელ ბრიფინგს გულისხმობ და მინდა უთხრა მათ რომ 21 საუკუნეში თქვენს მიერ რა თქმა უნდა აი გაზის თემას გულისხმობ. 21 საუკუნეში ვინმეს მოეჩვენა ასე რომ ნუ მოეჩვენანათ და გაკეთდა განცხადება ნუ ოფიციალურად არ გაკეთებულა განცხადება მაგრამ ვიცი ადგილობრივ ოპოზიციას გულისხმობ. ნუ მნიშვნელობა არა აქვს ნატო ვის გულისხმობ გამგები გაიგებს და მინდა უთხრა მათ რომ 21 საუკუნეში დღეს ჩვენი სოფლების ძალიან დიდი ნაწილი და ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი ყოველდღიური სადილის მომზადება მათ უწევთ შეშის ღუმელთან და შუა ცეცხლთან ეს ხო აუტანელია მათთვის და რაც შეეხება იმას რას მოვითხოვთ ასე ვთქვათ და ნუ ჩვენ ვახმაურებთ ჩვენი მოსახლეობის იმ ფართომასშტაბიანი შეხვედრების დროს სოფლებში მათ სურვილს და ვეუბნებით ვის ორგანს პირველ რიგში უნდა დადგინდეს რეალური ტარიფი მონტაჟის რეალური საფასური რამდენია და ეს გადანაწილდეს თვეების მიხედვით. ნუ დაწყებული მრიცხველიდან დამთავრებული მილების ფასით და ყველაფრის ფასით. შემდეგ ეს ჯარიმა არის მთლიანად გასაუქმებელი და ტარიფიც რა თქმა უნდა არის გადასახედი, იმიტომ რომ არის ძალიან მაღალი ტარიფი. ეხლა ჩვენ რაიონთან შედარებით მე დასავლეთ საქართველოსშიც ვიყავი ჩვენ მეგობრებთან, ჩემ თანაპარტიელებთან ერთად, იქ არის გაცილებით უარესი სიტუაცია, იმიტომ რომ შესაძლოა უარესი რა კუთხე? მოსახლეობას უწევს, ანუ უგაზობის გამო შეშის მოტანა ტყეებიდან ძალიან ბევრი ადამიანი სოფლებში არის პრობაციონერი და პირობითი სასჯელი და ჯარიმები აქვს, რომ იმის გამო რომ ხეთყე მოჭრეს იქ და უარესად დამძიმებულ სიტუაციას და სიდუხჭირაში მყოფ ადამიანებს უარეს სიტუაციაში ღრის ეს ხელისუფლება. თქვენ ახსენეთ მოსახლეობასთან შეხვედრები, რომელსაც განაგრძობთ წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში, მით უმეტეს თუ ადგილობრივი ოპოზიციის ზოგიერთ წარმომადგენელს ეს პრობლემა არ ეჩვენება პრობლემად. სხვა უფრო მნიშვნელოვანი და უშუალოდ რა პრობლემები გამოიკვეთა მოსახლეობასთან შეხვედრის დროს? ეს გადაჭრასაც ეს არის ზოგადი პრობლემები, ნატო რაც ყველამ ვიცით, უმუშევრობა ყველაზე დიდი. ეს არის სამედიცინო დაზღვევის არარსებობა, იმიტომ რომ ამასაც გააკეთა ხო პრეზიდენტმა განცხადება, რომ ყველა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ზაფხულში, როდესაც წინა ზაფხულს დავდეთ
პროგრამა თუ რა უნდა გაკეთდეს, ზუსტად იდენტურს ლაპარაკობენ დღეს. არა მარტო პრეზიდენტი და სახელმწიფო პარტია, იგივე ქართული ოცნება დაზღვევაზე ალაპარაკდა. მოდურთემადი ცოტა გოსინას არჩენა. ძალიან კარგია ნატო, იცი რატო? იმიტომ რომ ჩვენ მემარჯვენეები ვართ ყოველთვის ის ერთადერთი პარტია, ვისაც გააჩნია პროგრამა ნებისმიერ არჩევნებზე. როგორც საპრეზიდენტო, ისევე ადგილობრივი, ისევე საპარლამენტო არჩევნებზე და დღეს მე არ მწყდება გული ამაზე რომ ვიღაცეები ასე რომ ვთქვათ პლაგიატობენ და მიითვისეს ჩვენი პროგრამა. კი ბატონო, თუ აქვთ სურვილი, გააკეთონ მათაც ეს, იმიტომ რომ ამაში მე ცუც ვერაფერს ვერავ ხედავ. თქვენ იმედი გაქვთ რომ ეს გაკეთდება, დაზღვევას გულისხმობ და რამდენად აქვს ქვეყანას შესაბამისი რესურსი? ნუ ამ ამაზე არის პოლიტიკური ნება საჭირო. თუ იქნება პოლიტიკური ნება, ეს გაკეთდება და გადაიჭრება. ნუ თუ არ იქნება, იქნებით ისე სიტუაციაში. და დაზღვევის გარდა რა პრობლემებს ხედავ თუ მუშერობის გარდა? ნუ დაზღვევის ნომერ პირველი პრობლემა ესენია, ქალბატონო ნატო, იცით, ყველაზე დიდი პრობლემა ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, როდესაც ადამიანი ცუდად ხდება, ანუ მისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ უფასო სასწრაფო სამედიცინო დახმარება, ანუ პირველადი და სამედიცინო დახმარება. მე ის, როდესაც ხდება სტაციონარში, მას აქვს 1000 გადასახადი, ღმერთთან უკნას ოპერაცია დაჭირდეს, თორე ზოგიერთი ოპერაციის ფასი იმდენია, რომ საერთოდ ვერ მოაგროვებს ის ადამიანი. და დაწყებული პირველადი დახმარებიდან დამთავრებული წამლების და მედიკამენტებით უნდა აგვარებდეს ის სადაზღვევო კომპანია, იმიტომ რომ ყველა უნდა იყოს დაზღვეული. ასე ხდება ნორმალურ ქვეყნებში და თუ ჩვენ დემოკრატიულობაზე გვაქვს პრეტენზია, თუ ჩვენ ნორმალურ ქვეყნობაზე გვაქვს პრეტენზია, თუ ჩვენ ევროატლანტიკურ სივრცეებში ინტეგრირებაზე გვაქვს პრეტენზია, ეს უნდა იყოს მოგვარებული. თქვენ ერთ-ერთ ჩვენს წინა გადაცემაში გააკეთეთ განცხადება და ადგილობრივი ხელისუფლება გამოიწვიეთ, ასე ვთქვათ, დებატებში თელავის რეაბილიტაციის გეგმის გაშემო სასაუბროთ. მე ამ თქვენი, ასე ვთქვათ, სურვილით და განცხადებით მიმართე თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელს ბატონ პეტრე კიკნაძეს, რომელმაც რბილად რომ ვთქვათ, უარი განაცხადა თქვენ შეთავაზებაზე იმიზეზით, რომ მას ბევრი საქმე აქვს. რითი ხსნით ამ უარს და შემდეგ უკვე იმ პრობლემებზე გავამახვილოთ ყურადღება, რა პრობლემებსაც ქვენ ხედავთ თელავის რეაბილიტაციის გეგმის გარშემო? ნუ გამაოცეთ ფაქტიურად, ქალბატონ ნატო, როდესაც ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც ხდება ჩვენ ქალაქში, რომ 10 წლეულობით რომ არ ჩატარებულა, ისეთი რაღაც კეთდება დღეს. აი, ნუ კომუნისტების ალბათ რომ გაკეთდა თელავი, იმის შემდეგ ამხელა მასშტაბური სამუშაოები აღარ ყოფილა. დღეს თელავის გამგებელი მაინტერესებს, რით არის ამაზე მნიშვნელოვანით დაკავებული, რომ ამაზე სასაუბროდ დრო ვერ გამონახა? აი, იცით რა არის ახლა? არ მინდოდა ასეთი საუბარი, მაგრამ აი, როდესაც იძახის მიზეს, ცოტა რაღაც რეალობასთან მიახლოვებული მიზეზი ხო მაინც უნდა თქვას, თუ გამგებელს არა აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მოვიდეს და აი აქ დაждდეს, ვისთან ანგარიშვალდებული ხალხთან არის და აქედან ხალხს ესაუბროს, როგორც ის არის ანგარიშვალდებული თელავის რაიონის მოსახლეობას, ისევე ვარ მეც. აი აქ რომ ვზივარ და მე რაღაცას ვიძახი, აი აქ უნდა კეთილი ინებოს, დაждდეს გამგებელი და ესაუბროს ხალხს. ნუ აქ მე და გამგებელმა რაღაცეები ვილაპარაკოთ და მივიტანოთ ხალხამდე. სირცხვილია, როდესაც ის იძახის, ნუ აღარ ვილაპარაკობ იმაზე, ყოველ დღე მიწევს მე. ნუ მე ვინტერესდები, აი მაწუხებს, იმიტომ რომ მე ამ ქალაქში ვარ დაბადებული, ამ ქალაქში ვარ გაზრდილი, ამ ქალაქში ცხოვრობ, ხო? და რაღაც ერთგვარად ჩემ მოვალეობათაც ვთვლი, როგორც ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე და როგორც თელაველი, რომ გავიდე და გავეცნო იმ სიტუაციას, რა ხდება. ერთხელ არ შემხედრია თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელი, რომ დადიოდეს და ინტერესდებოდეს, ათვალიერებდეს. უნდა გამოვიდეს გამგებელი და არ უნდა შეეშინდეს იმ ტვერში სიარულის, იმიტომ რომ ის არის ხელისუფალი და ხელისუფლების წარმომადგენელი. ამას წინათ დავინახე ზურაბ უცხრიკიძე, რაღაც თხრილი იყო, იქ იყურებოდა, რაღაცებს ეუბნებოდა, გამიხარდა, რომ ვიღაც დაინტერესებულია ამასთან დაკავშირებით. დავინახე გამსახურდია გუბერნატორის მოადგილე, გამიხარდა. იმიტომ რომ ეს არის შენი მოვალეობა, ხელისუფლების წარმომადგენელი ხარ, ხო? გადი იმ ხალხში, რა 1000 პრობლემები აწუხებთ, იცით, ახლა რეაბილიტაციაზე რომ ვისაუბროთ. და მე სწორედ აქეთკენ მიმყავს საუბარი, თქვენ კონკრეტულად რა ნაკლოვანებებზე გაამახვილებთ ყურადღებას თელავის რეაბილიტაციის გეგმის და რაზე გსურდათ საუბარი თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელთან? რა წინადადებებით გინდოდათ რომ მიგემართათ? აი ეხლა პირველ რიგში ის მინდა ვთქვა, ნუ ალბათ მომავალ გადაცემაში დაგთან ხვდებათ მოსვლაზე და მოვა და მიპასუხებ საქედან. არ ვიცი, ვერ გეტყვით ნამდვილად მიჩის. არ მინდა ასეთი პასუხი. აი აქ უნდა იჯდეს გამგებელი, აი აქ უნდა ვიჯდე მე და აი აქ პირდაპირ ეთერში ვისაუბროთ როგორ და რანაირად და ასე. გეთანხმებით აბსოლუტურად ამ საკითხთან დაკავშირებით. რაზეც უნდა მესაუბრა მე და ვისაუბრებ, ეს არის ჩემთვის დიდი ტკივილი ნადიკვრის პარკი.
ვერავის ვერ შევასმინე და ვერ შევაგნებინე რომ ნადიკურის პარკის ორად გაჭრა არ შეიძლება. ის თხრილი რაც იქ გააკეთეს, იმიტომ რომ ნადიკურის პარკის თავარი ღირსება არის რომ ეს არის ბუნებრივად შექმნილი გორა, ისტორიული დანიშნულებაც აქვს ამ პარკს, ისტორიული მნიშვნელობის პარკია. Ну თელავის ფილტვებია პირდაპირ რო ვთქვათ ნადიკვარი და ბალახიც კი იქ ნატო არის უნიკალური, იმიტომ რომ მთელი ზაფხული დადის ხალხი მთელი თელავის რაიონი და ეს ბალახი არ ითელება და არ ფუჭდება. Ну ეხლა რო ახვიდეთ ტრაქტორებისგან და ტექნიკისგან გაპარტახებულია იქაურობა. ძალიან კარგია, როდესაც ნადიკურის პარკის გაფართოება მიდის და ქვევით ტერასები კეთდება, ეს ძალიან მოუხდება, იმიტომ რომ თეთრიანის ქუჩის მხარეს გულისხმობთ, ეკალბარდით იყო სავსე და აუთვისებელი ტერიტორია იყო და შესანიშნავი ხედია ალაზნის ველი ჩანს. ეს კარგია. Ну да, აი ის თქვენ წარმოიდგინეთ შუაში გაჭრეს ეს გორა და კეთდება ხიდი. ეხლა ეს ну შადრევნები იყო ადრე მოდაში, დადგეს ეხლა ის შადრევანი წაიღეს, გადააგდეს და წაიღონ ძალიან გამიხარდეს. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? არც დაინტერესებული ვარ, იმიტომ რომ ის შადრევანი საერთოდ არ უნდა დადგმულიყო იქ თავის დროზე, ჩვენ მას საერთო ნაცნობმა რომ დადგას. ხო და ვისგულისხმობთ რომ დააკონკრეტოთ ხოლმე რომ პირადი საუბარი არ გამოგვივიდეს. მაშინდელ თელავის გამგებელს მიხვდებიან არ მიყვარს გვარების ხსენება. ხო და აი ეს არ შეიძლება და იგივე ნადიკურის პარკში როდესაც აყარეს ის ფილები რომელიც 2 წლის წინ დააგეს ხო და ის ბაზალტის ქვა და წაიღეს და გადაყარეს. ეხლა ის კერძო კომპანია აკეთებს ვიღაცას ის იმას არ აინტერესებს რომ დროულად უნდა აყაროს. ეს ხო მუნიციპალური საკუთრება იყო. ხო უნდა გამგეობას, გამგებელს გამოეჩინა ეს რომ ეს ფილები და ბაზალტი შეგვენახა და სოფლებში ძალიან გამოდგებოდა იქ კლუბის მიმდებარე ტერიტორიების, პატარა პარკების, სკვერების მოსაწყობად. ხო არ შეიძლება ამის ნაგავში გადაყრა. პლუს უნდა მესაუბრა მე იუსტიციის სახლზე, რომელიც ну, არ ვიცი, ძალიან მაინტერესებს მისი ინტერიერი, ექსტერიერის ავტორი ვინ არის? ბანერები ხო არის ბანო ნიკოლოზ თუ გაეცანით? არა, ბანერები, ბანერზე თავიდანვე გავეცანი და ну, თელი თელავი საუბრობს იმაზე, რომ სიმახინჯის რაღაცა ევერესტი არის. რატომ რა არ მოგწონთ? ну, დააკვირდით ახლა. ის მასალა რითიც მოაპირკეთებს, მე მაგონებს, აი ეს საბავშვო ბაღში ბავშვები რო ფიფქებს გამოჭრიან ხოლმე თეთრი ქაღალდისგან, აი თუ დააკვირდებით ზუსტად ისეთი რაღაცა. ესეთი კლევა მე უნდა მესაუბრა თელავის თეატრზე, რომელსაც წინაფასად უნგრევენ. თქვენ გახსოვთ აქ 2010 წლის არჩევნების წინ გაკეთდა თეატრი და აქ ხელისუფლების წარმომადგენლები აქედან იძახდნენ რომ ვარდოშვილი გახლავთ პოპულისტი და მე როდესაც თქვი რომ უხარისხოდ კეთდება მეთქი და ძალიან ხარისხიანად კეთდება თეატრი და ამასო იმიტომ საუბრობს რომ მეტროპოლიტენს მასში შეადარეთ თეატრი. მეტროპოლიტენს შევადარე იუსტიციის სახლი, აი დააკვირდით მეტროს ჩასასვლელს გავს ახლა რომ შეხედოთ, იმიტომ რომ რა ვიცი რა შენობა და რანაირად ჩდება იმ კომპლექსში აქეთ ერეკლეს გალავანი ისტორიული მნიშვნელობის და აქეთ რა ვიცი ეს იქნებ ხიბლი სწორედ ამ კონტრასტებშია ბატონო ისტორიული და თანამედროვე შეხება არ ამგონია ახლა ხიბლი რომ იყოს ახლა ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ახლა მარტო ჩემი აზრი რომ იყოს ეჭქვეს დავაყენებდით ჩემ კომპეტენციას მაგრამ ეს არის ისი აზრია ვის თელაველების ძალიან დიდი ნაწილის აზრი იმიტომ რომ შეიძლება ხელისუფლების წარმომადგენელს ვერ უთხრან და მოერიდნენ მაგრამ ჩემთან ყოველთვის გახსნილად საუბრობდნენ თეატრზე საუბრობდი ნატო. როდესაც მე საუბრობდი რომ თეატრი უხარისხოდ არის, აქედან მიძახდნენ რომ ვარდოშვილი პოპულისტურ განცხადებებს აკეთებს არჩევნების წინ რომ რაღაც ხულები. თუ ესეთი ხარისხიანი იყო ეს თეატრის შენობა, 2 წელიწადში რატომ მოუწია იმას დაანგრევა? ეხლა იქ მე დავაკვირდი დღეს რომ წინას იმას რომ ანგრევენ, აი რომ ვისაუბრე რომ ის ფილები და ბაზალტის ქვა შეენახათ მეთქი, იქ არის ძალიან დიდი შველერები. ძვირფასი მასალა და სინკარები, ეს წამოუღიათ და დაუწყიათ სანაპიროზე. მე მინდა აქედანვე გავაფრთხილო, რომ ის მასალები არ ვნახო ვინმეს სახში მიტანილი, ან არ ვნახო ვინმეს კერძო ობიექტზე. ის არის თელავის საკუთრება და თუ იმ სინკარებს აღარ უპირებთ იქ დაწყობას და იმ შველერების დემონტაჟსაც აპირებთ და საერთოდ გაუგებარია რას უპირებენ თეატრს, შეინახონ ის მასალები და არსად არ ავნახო ვინმეს კერძო. როგორ აპირებთ ბატონ ნიკოლოზ იმის გაკონტროლებას, რომ ეს მასალები კერძო დანიშნულებით არ მოხდეს სხვა ადგილებში? თელავი ძალიან პატარაა და აუცილებლად გავიგებთ, ეხლა ნემსი არ არის რომ ეს დაიკარგოს და ნუ მომავალში რომ არ მომიწიოს ვინმესთვის წენინება, ეხლა მე ვაფრთხილებ რომ ხილდნენ იმ მასალებს და ნურსად მოწაიღებენ. რაც შეეხება მუზეუმის რეაბილიტაციას. მუზეუმის რეაბილიტაციას
რეაბილიტაციაზე მე ბევრს ვერ ვილაპარაკებ მუზეუმის რეაბილიტაციაზე, იმიტომ რომ მე ამ მუზეუმზე რო ვილაპარაკო უხერხული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ძალიან კომპეტენტური ამ სფეროში თენგიზ ალდამიძის სახით და თენგიზ ალდამიძეს ჰქონდა ამასთან დაკავშირებით შენიშვნები და მე უფლება არ მაქვს რომ თენგიზ ალდამიძის შენიშვნებში რაიმე კორექტირება შევიტანო, იმიტომ რომ ის ამ სფეროში არის ჩემზე კომპეტენტური და ძალიან მინდა რომ ერთხელ აი აქ იგივე ის ვისაც შენიშვნები ჰქონდა თე ბატონი თენგიზ ჩვენს ყველანი დავსხდეთ და ხელისუფლებამაც კეთილი ინებოს და მობძანდეს ჩვენთან. ეხლა ყველაზე მტკივნეული თემა დღეს მოსახლეობას იქ აწუხებს ძალიან, როდესაც გადახადეს სახურავები ამ შენობებს და იყო დიდი ხანი გადახდილი და მოვიდა წვიმა და დაენგრათ სახლები, ნუ ზოგან მთლიანად ჩამოწვაჭერი, იმიტომ რომ იყო ძველი გალესილი ესენი. აი ამ ადამიანებს არ ეუბნებიან თუ როდის გააკეთებენ ამ სახურავებს, როდის მოუწესრიგებენ იმ შიგნით. ნუ ხალხმა მითხრა რომ ჩვენ უკვე ავეჯზე აღარ ვდაობთ, იმიტომ რომ არ გვინდა ელემენტარულად ეს რაც დაგვინგრიეს ეს გავგიკეთონ. სტანსაცმლის გარეშეა ზოგი დარჩენილი რომ იმ წვიმების და უბედურების დროს გაუნადგურდა ყველაფერი და აი ეს აიყვანონ ხელისუფლებამ პირად კონტროლზე და მიხედონ რომ დროულად მოხდეს იმ ადამიანების დაკმაყოფილება და კიდევ საუბრის დასასრულს უნდა ვთქვა რომ აი აქ უნდა მჯდარიყო გამგებელი და აი აქვე გაეცა ჩემთვის პასუხი. ეხლა რომ ერთი კვირა მოემზადება და რაღაც სათადარიგო ვერსიებს დაამუშავებს და ერთი კვირის მერე მოვა და აქედან მიპასუხებს, ეგ უკვე აღარ არის მიზანშეწონილი. ბატონ ნიკოლოზ, კიდევ ერთ-ერთი პრობლემატური საკითხი, რაც იდგა თელავის რეაბილიტაციის გეგმასთან დაკავშირებით, ეს იყო მუშების, იქ დასაქმებული მუშა პერსონალის საკითხი, რომლებიც ოპოზიციონერების განცხადებით ადგილობრივ ოპოზიციას გულისხმობენ, ჩამოყვანილიყვნენ სხვადასხვა რაიონებიდან. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად დასაქმდა ადგილობრივი მოსახლეობა ამ შენებლობაზე? Ну, ძირითადად არიან ჩამოყვანილები სხვა რეგიონებიდან საქართველოსი. ეხლა ის კომპანიები, ვინც აკეთებენ ამას, მათ ყავთ თავიანთი მაგათიოთ მუშახელი. დიო. და ასე ვთქვათ, ვისთანაც უკვე დადებული აქვს ალბათ ხელშეკრულებები, ის ხალხი მოყავთ და რამდენადაც ვიცი, ძალიან მცირე ნაწილი მუშაობს ადგილობრივი მოსახლეობის, მაგრამ ეხლა შეიძლება ვინმე სვაწყენინო ეხლა ჩემი ეს გამონათქვამით თელაველებს, მაგრამ ეხლა ისი ისიც ხო ქართველია კაცო, ისიც საქართველოს მოქალაქეა და მისიც არის თელავი და ადგილობრივისაც და ანუ რაღაცნაირად უნდა გადანაწილდეს, რომ დასაქმდეს სვაც და აქაურიც. თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს სტადიონის რეაბილიტაცია, იქ საუბარია საერთაშორისო სტანდარტების სტადიონის აგებაზე და აგრეთვე მიმდინარეობს აეროდრომის რეაბილიტაცია, თუ იცნობთ ამ ობიექტებს ზე მდინარე პროცესებს და თუ გაქვთ ამ კუთხით რამე შენიშნა? Ну, ვიცი ის, რასაც უყურებთ მედიით, ინფორმაცია არის ძალიან მწირი. აქ ძინაგადაცემაში ერთ-ერთმა რესპონდენტმა მითხრა, რომ ამის მოთხოვნა მე შემიძლია თურმე რეგიონალური და ინფრასტრუქტურის სამინისტროსგან. ეხლა გამოვითხოვო საჯარო ინფორმაცია, ამას ველოდო 10 დღე, მე იმად გამცენ პასუხი, რომ აი ცოტა მეტი დრო ჭირდება, ну ამას მე არ ვაპირებ. ეხლა ყველას არ მიუწდება ხელი რომ წავიდეს და რეგიონალური განვითარების სამინისტროში ითხოვოს ეს ინფორმაცია. აი სწორედ გამგებელი ადგილობრივი ხელისუფლება უნდა იჯდეს აქ და ესაუბრებოდეს თელაველებს, რომ აი აქ ესკეთდება, აქ ესკეთდება და არამარტო აქ, ყოველდღიურად უნდა გადიოდეს და იქ ვიღაცის სახლს რო აკეთებენ და იმ ვიღაცას რაღაცა არ მოსწონს, იმისგან ისმენდეს უშუალოდ ამ პრეტენზიებს და არა იჯდეს კაბინეტში ან მანქანით შემოუაროს თელავს. ჩვენი გადაცემის თემა ფაქტობრივად ამოვწურეთ, თუ თქვენ არ დაგრჩათ რამე სათქმელი და მე ბოლო შეკითხვით მოგმართავთ. მე ვისურვებდი და პირდაპირ მივმართავ ხელისუფლებას, რომ მომავალ გადაცემაში და გნებავთ იმის მომავალ გადაცემაში, აი აქ დავჯდეთ, გინდათ დებატები დავარქვათ, იქნება მე ჩემი მხრივ პირდები, რომ ძალიან კორექტული, ზრდილობიანი საუბარი და ვისაუბროთ აი ამ თემებზე, რაც არის თელავის რეაბილიტაცია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის და მე მივმართავ სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებსაც, დაანებონ იქ ზოგიერთებმა ჩემ კრიტიკას თავი, ზოგიერთებმა ერთმანეთის კრიტიკას და ასე შემდეგ. თუ ეხლა დასახელდებიან ძალიან ბევრი თელავის მაჟორიტარები და დაგვიწყებენ ეკრანიდან იმის მტკიცებას, თუ როგორ ძალიან უყვართ თელავი, ხოდა სწორედ იმ ადამიანებს მინდა უთხრა,
რომ დაინტერესდნენ ამ რეაბილიტაციის საკითხით, რომ მე კონდეთ სათქმელი, რომ რაღაცა უთქვიათ თელავის სასარგებლოდ და გაუგეთებიათ. ჩვენ ერთ-ერთ წინა გადაცემაში დაისვა ასე საკითხი, რომ კარგი იქნებოდა თუ შეიქმნებოდა კომისია ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ამ პრობლემების შესასწავლად. რა მოხდა იმის შემდეგ, რაც ამაზე ვისაუბრეთ? Ну, არაფერი არ მოხდა რა, ნატო, არავინ არ გამოგხმაურებია, არავის არაფერი არ უთქვამს. ეხლა პირველ რიგში ინიციატორი უნდა იყოს იმ ხელისუფლება, იმიტომ ხო არა ბატონო ნიკოლოზ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება არ არის კომპეტენტური ამ საკითხებთან დაკავშირებით, რადგან ეს ცენტრალური ხელისუფლება ახორციელებს ამ პროექტს მსოფლიო ბანკის საფინანსებით. შესაძლოა არც არაფერს ეკითხებიან ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ამაზე თუ გიფიქრიათ? და ესეც ერთგვარი ტრაგედიაა, როდესაც ჩვენ თავიდან დაიწყო რეაბილიტაცია, მაშინ გამგებელმა თქვა, რომ თელავის გამგეობაში პროექტიც კი არ არსებობდა თავიდან და მაშინ მე ავტეხე ერთი ამბავი, რომ სირცხვილია, როდესაც არ აყენებთ მეთქი ხელისუფლებას საქმის კურში და თუ ეს ისევ ასეა, ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი. კიდევ ვიმეორებ, აი ძალიან მიხარია ეს ამბავი, რომ რაღაცა უნდა ეშველოს თელავს რა, რაღაცა უნდა მოწესრიგდეს, მაგრამ ცოტა ნორმალურად გავაკეთოთ ეს ამბავი, დაუშვათ. აი ეს ხო მე ვეღარ გამოსწორდება რა, როცა უკვე გაკეთდება და რაღაცა თუ გაფუჭდა იქ პატარა, მაგრამ აი ეხლა ხო გამოსწორებადია, ხო შეიძლება რაღაცა კორექტირებები შევიდეს იმ პროექტში და ეხლავე დავჯდეთ, ეხლა მე არ მაქვს პრეტენზია, რომ მე კომპეტენტური ისო არქიტექტორი ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ კითხოთ აზრი ხალხსაც, ვინც ამ სფეროში კომპეტენტურია. ხო კი, ძალიან კარგი ავტორები შეიძლება მუშაობენ, მაგრამ ეს ხომ თელაველებისთვის კეთდება პირველ რიგში და იმ თელავერს თუ არ მოსწონს ორად გაჭრილი ნადიკვარი, რატომ უნდა დავტოვოთ ორად გაჭრილი ნადიკვარი? როდესაც იქნება არჩევა ბატონ ნიკოლოზ ორად გაჭრილად და რაღაც შეგიძლია თქვენ ახვიდეთ და ნახოთ როგორ არის. ეს სამუშაო პროცესია, იცით რა წეგანს საუბრობდი და შევწყვიტეთ საუბარი. იყო ერთი პერიოდი ეს შადრევნები, დადგეს ახლა ხიდებია მოდაში, იგივე ის რიყეზე დადგმული შუშის ხიდი და იქაც რაღაცა მინიატურული რაღაც სულელური და აი ყოველთ საერთოდ საჭირო არის იკეთება ეს ხიდი. ჩვენი გადაცემის თემა არ არის, თუმცა სულ ესეთი ცხელ-ცხელი ფაქტია და არ შემიძლია არ გამოეხმაუროთ. მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით Global TV-ის ტექნიკის სატელიტური ანტენების დაყადაღებას. მე ვიცი თქვენი დამოკიდებულება ჩვენი წინა დებატების გათვალისწინებით ქართულ ოცნებასთან, თუმცა მაინც მიდაკითხოთ რა კომენტარს გაუკეთებით ამ ფაქტს და რამდენად სამართლიანად მიმდინარეობს ეს პროცესი თქვენი აზრით? Ну, მე ამაზე ну, რა კომენტარი უნდა გავაკეთო? ჯერ პირველ რიგში თქვენთან გააკეთა სესიაშვილმა კომენტარი. მე თქვენი აზრი მაინტერესებს. ჩემი აზრი გაინტერესებთ, მაგრამ სესიაშვილს არ ეზარება ჩემი სალანძღავი კომენტარების გაკეთება და როდესაც ის გააკეთებს კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით, მე დავაფიქსირებ ჩემ აზრს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმედია, რომ კლავ გესტუმრებით, მე არ გემშვიდობებით ზუფასო ტელემაყურებლებო, პატარა ამბავი მეგობრობაზე ამ ამბავმა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ გამოცხადებულ კონკურსზე მეორე საპრიზო ადგილი დაიკავა. ფილმის თელაველი ავტორები არიან 15 წლის ტყუპები ზურაბ და რატი თეგერაშულები, რომლებიც ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმრები არიან, ესე რომ დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ დაბრუნდით.